შუა დღემში დობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ ამჯერად უკვე სტუმართან ერთად მე დარწმუნებული ვარ ვინც მუდმივად უყურებს ჩვენ გადაცემას ხუთ შაბათობით და არა მარტო კარგად იცის რომ ამ დროს დგება ხოლმე კინოეკრანიზაციებზე საუბრის დრო ცნობილი ნაწარმოების ასევე ცნობილ კინოეკრანიზაციებზე დღეს ვისაუბრებთ წიგნზე რომლის კითხვაც მე პირადად შუა ღამისას დავასრულე და იმდენად ისეთი განცდა მქონდა ძალიან შეიძლება ვთქვათ უსიამოვნო იმიტომ რომ ძალიან ძიმეთ სრულდებოდა რომ მომენტალურად რამე სხვა უნდა ამეღო იმიტომ რომ ვერ დავიძინებ ფიქრად და მოვძებნე მეორე წიგნი რომ რაღაცით გადამეფარა რა თქმა უნდა ის რომ ესეთი ემოციური იყო თარგმანი ძალიან კარგია და ეს შეფასებები მოახდინა მკითხველზე პარფიუმერზე და ეკრანიზაციაზე სასაუბროთ ეს არის პატრიკ ჯუსკინგის პარფიუმერი და თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარია დღეს წიგნის რედაქტორი ანა ჭაბაშვილი მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ თუმცა სანამ დავიწყებთ საუბარს ტრადიციულად უნდა ვნახოთ სიუჟეტი და უკვე სიუჟეტის შემდეგ ერთი სული გვაქვს დაგისვათ შეკითხვები კი თევზით მოვაჭრე ქალი დახლის ქვეშ ტალახსა და თევზის შიგნეულობასთან ახლოს მშობიარობს. თუმცა ჩვილი მკვდარი ჰგონია და მიატოვებს. ახალშობილის პირიდან ამოსულმა პირველმა ხმამ კი დედა პირდაპირ სახლჩობელაზე დაუშვა. ყველა ისტორიის მსგავსად ეს ისტორიაც დაბადებით იწყება. ჟან ბატისტ გრენუი 1798 წლის 17 ივლისს პარიზში ყველაზე ბინძურ და მყრალ გარემოში იბადება. ჟანს პირველივე დღეებიდან ეტყობა თანდაყოლილი უცნაური უნარი. ის გამძაფრებული ყნოსვითაა დაჯილდოვებული. მას შეუძლია ისეთი სურნელიც კი შეიგრძნოს, რომელიც ჩვეულებრივი ადამიანისთვის შეუმჩნეველია და შესაბამისად სახელიც არ აქვს. ჟან ბატისტი საკუთარ სამყაროში ცხოვრობს. ერთ დღესაც პარიზის ბნელ ქუჩაზე იპოვის იმას, რასაც მთელი ცხოვრება ეძებდა. არომატს. ახალგაზრდა ჟღალთმიანი გოგონას დანახვისას ხვდება რომ მას უნიკალური თანდაყოლილი სურნელი აქვს რომელიც მისი კანიდან უნდა აიღოს და შექმნას სუნამო. წიგნის და ფილმის მთავარ გმირს ჰგონია რომ ამ გზით ხალხის სიყვარულის მოპოვება შეძლებს მაგრამ მათგან მხოლოდ სიწულვილს გრძნობს. აღიარების სურვილით შეპყრობილი ჟან ბატისტი გოგონას კლავს მის არომატს კი სათუთათ ინახავს გონებაში. რამდენიმე მძიმე სამუშაოს გამოცვლის შემდეგ ჟანი გაკოტრების პირას მყოფ პარფიუმერთან იწყებს მუშაობას და საკუთარი უნარის წყალობით წარმოებას მომგებიანს ხდის. თუმცა მისი ინტერესი ფული არ არის. მას სურს რომ ისწავლოს ის თუ როგორ შეძლოს გონებაში აღქმული სურნელის რეალობაში გადმოტანა. ის ტოვებს პარფიუმერს და სახლისგან მოშორებით საკუთარ დანაშაულის იმპერიას ქმნის. ადამიანური სუნის შექმნის და პრაქტიკაში გამოყენების პირველი მცდელობა ჟან ბატისტის ცხოვრებაში ბევრ რამეს ცვლის. ახალგაზრდა პარფიუმერს სხვები ამჩნევენ, უღიმიან, ის აღარ არის მათთვის უცხო და მიუღებელი.
იწყებს ექსპერიმენტებს და იმ დასკვნამდე მიდის, რომ სხვადასხვა არომატი სხვადასხვანაირად მოქმედებს პიროვნებაზე. გოგონების მოკვლით და მათი კანისგან აღებული ნაცხით ისეთი სუნამო შექმნას იწყებს, რომელიც ხალხს შეცვლის, თუმცა შეცვლის მხოლოდ მის სასარგებლოდ. დანაშაული დაუსჯელი არ რჩება. მას აპატიმრებენ, სასამართლო პროცესი კი ყველაფრის კულმინაცია ხდება. ქალაქი, რომელსაც თავი ერთ მოედანზე მოუყრია, მისი განუმეორებელი სუნამოს მსხვერპლი ხდება. This man is innocent. ვერდიქტის აღსრულებამდე ხალხში გამოსული ჟან-ბატისტის მიმართ სიძულვილი განუზომელი სიყვარულით იცვლება. მოედანი კი ერთ დიდ ორგიად იქცევა და სწორედ ამ დროს ხდება ჟან-ბატისტში ყველაზე დიდი გარდატეხა. ის გარბის და ბრუნდება მშობლიურ უბანში, იქ სადაც ყველაფერი დაიწყო. თან მიაქვს ახალი სუნამო, რომლის ერთმა წვეთმა მთელი მოედნის მოჯადოება შეძლო და რომლის ბოთლიც ჯერ კიდევ სავსეა. პარფიუმერი უახლოვდება იმ ადამიანებს, რომლებიც მისი ბავშვობის ღარიბულ უბანში კოცონის გარშემო შედან. სუნამოს ბოთლს ხსნის და მთლიანად ისხამს. სურნელი იმდენად აღაფრთოვანებს ბრბოს, რომ საბოლოოდ ნიჭიერ დამნაშავე პარფიუმერს ცოცხლად ჭამენ. I love you. მე-18 საუკუნის საფრანგეთში გენიალური და საზღარი ადამიანებით სავსე ეპოქაში ჟან-ბატისტ გრენვილი ცხოვრობდა. ყველა დროის ყველაზე დიდი პარფიუმერი, რომლის სახელიც მხოლოდ იმიტომ არ შემორჩა დღევანდელობას, რომ სუნების წარმავალ სამყაროს ეკუთვნოდა. ასე აღწერს მწერალი პატრიკ ზიუსკინდი მთავარ გმირს წიგნში სახელწოდებით „პარფიუმერი: ერთი მკვლელის ისტორია“, ხოლო რეჟისორი ტომ ტიკვერი ცდილობს ყველა ის დაუფარავი ბოროტება ნარევი ოსტატობა ეკრანზე ისევე მძაფრად გადმოგვცეს, როგორი სურნელიც წიგნის ფურცლებს ასდის. აღსანიშნავია, რომ კრიტიკა არ იყო ძალიან კარგად განწყობილი ამ ფილმის მიმართ და ასეთი შეფასებაც კი გაისმა, რომ ეს იყო ჩვეულებრივი ჰოლივუდური პროდუქტი. საინტერესოა თქვენი შეფასება თვითონ ფილმის და შემდეგ ბუნებრივია უფრო მეტი უნდა ვისაუბროთ წიგნზე და მის ავტორზეც. რა თქმა უნდა, მე ღრმად ვიცნობ წიგნს და ამიტომ მეც გავიზიარებდი მაგ აზრს, იმიტომ რომ ის რაც მთავარია ამ წიგნში, შეუძლებელია რომ ფილმს გადმოექცან ნებისმიერი რეჟისორის ხელშიც კი, აი ყველაზე დიდი რეჟისორისაც. საინტერესოა რეჟისორთან ერთად სცენარისტი არის ანდრიუ ბირკი, რომელიც გააკეთა იგივე უმბერტო ეკოს ვარდის სახელის სცენარი და ცემენტის ბაღიც მისი გაკეთებული. ანუ რეალურად შთამბეჭდავი ფილმია და ის წიგნს აგაკითხებს. ფილმის ფუნქცია ამით ჩემი აზრით ამოწურული. შესრულებული ანუ მისია. საერთოდ მე თუმკითხავთ ვერასოდეს ეკრანიზაცია ვერ აჯობებს სიტყვას ლიტერატურულ პირველ წყაროს, რა თქმა უნდა დიდ ნაწარმოებს და ამ შემთხვევაშიც ასე მოხდა. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ახლა ფილმში არ გამოჩნდა და წიგნში არის, ეს არის ის ეპიზოდი, ის ადგილი, სადაც გრენუი მიდის ალპებში და იქ ჩაიმარხება გამოქვაბულში. აი ეს არის ძალიან შთამბეჭდავად აღწერილი წიგნში, ის ვერც გადმოიცემოდა, ისეთი არის იქ თვითონ ავტორის ტექსტი, აი რას აკეთებს იქ, როგორ ცხოვრობს, აი დაშორდება მთელ სამყაროს, მას არავინ არ სჭირდება ამ პერსონაჟს. არ ეძებს ის საბლონგარში კი ეძებს სიყვარულს, ცდილობს მოიპოვოს სიყვარული ამ თავისი სუნამოთი და ამას კიდეც მიაღწევს, მაგრამ საბოლოოდ შეეწირება ამას. ძალიან საინტერესოა თვითონ ავტორის პიროვნება.
Patrick Selinger-ის ფრთას მიეკუთვნება ტიპს არც ინტერვიუ არც ფოტო მოგვაგონებს თავისი ცხოვრების წესით იგი ამჟამად 66 წლისაა დაიბადა გერმანიაში და მამაც მწერალი ყავდა და რაღაც ისეთ გარემოში იზრდებოდა მაგრამ მაიძულებდა რომ მუსიკა ესწავლა აი იზრულების წესით ეს გამოჩნდა კიდეც მის პირველ ნაწარმოებში პირველ წარმატებულ ნაწარმოებში რომელსაც კონტრაბასი ეწოდება და იქ ჩანს რომ რა ტანჯვით სწავლობდა მას შემდეგ მამას გამოხავდა იმასთან ჩაის საღამოებს აწყობდა და იქ ძალით ამას დაეკრა იქ და ქართველი ბავშვის ბავშობა მაგონა შეფტაში და შემდეგ უკვე როგორ დაიხსნა თავი და წამოვიდა და მთელი ეს მუსიკა იმაში გამოადგა და მე ტაპიორად მუშაობდა სადღაც მამას და დაიწყო მან წერა მოთხრობების, სცენარების, მოთხრობები, რომელსაც არავინ არ ბეჭდავდა, სცენარების, რომელსაც არავინ არ იღებდა და ერთჩვენიერ დღეს მან დაწერა აი წეღან რომ ვახსენე ერთმოქმედებიანი პიესა მონოლოგი, რომელსაც წარმატება ხვდა წილად და ამის შემდეგ დაიწყო მისი აღმასვლა და ძალიან საინტერესო ამბავია დაკავშირებული ამასთან, ეხლა მე გადავხედე ინტერნეტში და არ ვიცით ეს მართლა იყო ასე თუ რაღაცა ლეგენდა მოგვითხრობს. მოსაწვევე მიიღო გამომცემლობა შვეიცარიული გამომცემლობის დირექტორმა, ახლა მოუცლელი კაცი იყო და გაგზავნა თავისი მდივანი ქალი სპექტაკლზე დასასრებად, ის დაესწრო, ძალიან მოეწონა, მოვიდა და მოუტანა პიესა, წააკითხა თავის უფროს და იმას ისე მოეწონა, რომ მეორე დღეს საკუთარი ფეხით აკაკანდა რომელიღაცა საფულზე, იმიტომ რომ ის კაცი ხვენზე ცხოვრობდა ავტორი და უთხრა რომ ხო არა გაქვთ კიდე რამეო და მე მომთხრა რომ კიო მაქვს რომანი მაგრამ არც კი ვიცი ახლა ღირს თუ არა იმის წაკითხვაო. რა თქმა უნდა ღირდა, წაიკითხა და დაბეჭდა, მაგრამ საერთოდ გამომცემლები თავდაპირველად უცნობ ავტორებს ისე ფრთხილად ეკიდებიან პირველ ტირაჟებს და პირველი ტირაჟი ამ წიგნისა, ანუ ისე სუნამოსი, ქართულად სუნამო ეწოდება ამ წიგნს, ამ სათაურის შესახებაც კი მინდა ორი სიტყვა თქვა და გამოუშვა 50,000 ეგზემპლარი ტირაჟი. ნუ ესე თავში რომელიც გადაიზარდა 12 მილიონში. შემდეგი ეს კონდა ტირაჟი 150,000 და შემდეგ საბოლოო ანგარიში 2006 წლისთვის იყო 12 მილიონი. იმის მერე ხდრო გავიდა კიდე შეიძლება მოემატა, არ ვიცი. წიგნი ნათარგმნი არის. ფილმის მერე ალბათ კიდე უფრო გაიზარდა. კი, კი, რა თქმა უნდა. 2006 წელს შედგა პირველი მსოფლიო პრემიერა, მათ შორის საქართველოს თბილისშიც და დაემთხვა წიგნის ქართულად გამოსვლაც. რაღაცა ისე კარგად გამოვიდა. და აი ეს კაცი რომელსაც განათლება ჰქონდა მიღებული ისტორიკოსის, ბევრ ადგილზე სწავლობდა, ისტორიკოსი იყო და აი ამ წიგს ეტყობა კიდეც, აი თქვენ ახალი წაკითხული გაქვთ და შეამჩნევდით, რა ნამუშევარი არის ეს კულტუროლოგიაში, რა ვიცი, შესწავლილი აქვს ეს პარფიუმერიის ხელოვნება, რომელიღაცა ფირმაში მუშაობდა, დიდხანს შეისწავლიდა ამ საკითხს და ბოლოს მივიღეთ აი ეს რომანი, რომელიც პოსტმოდერნული რომანია და მას უწოდებენ ინტელექტუალურ ბესტსელერს, იმიტომ რომ ბესტსელერი ხშირად ისეთი რამ არის, მოდის და მიდის, ბევრი გაიყიდება, მაგრამ საბოლოო ანგარიში არაფერი არ შეგაწაგეთ. ამ წიგნის გამოსვლიდან გავიდა 30 წელი დაწერიდან და სურნელი ჯერ არ დაუკარგავს რა ზაა. სურნელი. ამას ეწოდება წიგნს გერმანულად Das Parfüm, ანუ სურნელი. და ორმაგი სათაურია, სხვადასხვაშორის დაქვია სურნელი, ისტორია ერთი მკვლელისა. ეხა ძალიან მიღებულია რომ ორ-ორი სათაური ერქვას. საჭირო ეს არის. აი მეტყობა საჭიროა. თქვათ რუსებმა უწოდეს პარფიუმერი, მასე შეიძლება გაიგოს კაცმა, მაგრამ ჩვენმა მთარგმნელებმა იმსჯელა და საბოლოო ანგარიში გადაწყვიტეს რომ მისთვის ეწოდებოდათ სუნამო, იმიტომ რომ საბოლოო ანგარიში იქ სუნამო შექმნა ამ კაცმა. რა შინაარსიდებს თვითონ მასში, მე რე ცენტრალი საინტერესო ზუსკინდი სხვა ნაწარმოებებს ასეთი პოპულარობა და წარმატება ხვდა წილად თუ აი ეს სუნამორის ერთ თვითონ თქვა სხვათაშორის რომ ეს ამ რომანის დაწერა იყო საშინელება და მე არ ვიცი ეს მე რა იქნებაო თვითონ ვე აღიარა ეს წინვალებ წიგნი აქვს ბატონი ზომერის ამბავი ბატონი ზომერის ისტორია რომელიც ყველას გირჩევთ
ბავშვებს წაუკითხოთ თავის ბავშვობაზე ყובה ამ ბატონი ზომერის ფონზე. მოკლედ იმის გარშემო აგებს თავის ბავშვობის ისტორიებს, არის ბრწყინვალე დაწერილი წიგნი, არ ჩამოუვარდება ჩემი აზრით. არის თარგმანი საინტერესო კარტულად არა. და მაგრამ აი ასე ეწევა ეს ასეთ განდეგილ ცხოვრებას. დღეს არავინ არ იცის საცხოვრობს ის სინამდვილეში, პარიზში ცხოვრობს თუ მიუნხენში ცხოვრობს, ყავს თუ არა ოჯახი, ცოლი, შვილები, არავინ არ იცის ეს ამბავი და სასტიკად ხო რამდენჯერმე დააჯილდოეს ის ლიტერატურული პრემიებით, ყველაზე თქვა უარი. ერთადერთი დათანხმდა გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაწესა რაღაცა პრემია. აი ის აიღო, აი რა ნიშნით, რა პრინციპით გამოეცი. აი რამე ხო არის მის ან წერს ახლა. ხო, ესეც საინტერესო რა წარმოებებს. თქმის არაფერი ამხელების იქნება, აფეთქება რომ ციუსკინის ახალი რომანი. სუნამო 2. ხო, საერთოდ ეს როცა ადამიანი წერალი წერს თავის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწარმოებს, მნიშვნელოვანს, მე ძალიან ძნელია რომ თავის თავს გადაახდეს. უნდა ძალიან გენიალური წერალი იყოს, რომ არა არის კიდეც ის თავის ადგილას, მაგრამ ნახოთ აბა რო კიდე წინა აქვს, იქნებ ვინ იცის, არაფერი არ ვიცი. ისევე როგორც არ ვიცით, ეხლა იმის სელინჯერის დატოვებულ ნაწერებში არის თუ არა რამე მნიშვნელოვანი, ვერ გავიგებთ ამას კიდე დიდხანს. ისე მიუხედავად იმისა, რომ ესეც ჩემს არავ რაღაცებს აკეთებს, მაინც რაღაც მომენტში თანაგრძნობის მომენტიც კითხულში არის, ხო? ეს ალბათ იმიტომ, რომ პრინციპში საზოგადოების განაკლდა, ის რის გამოც გადაწყვიტა სუნამოს შექმნა. რეალურად ეს მონსტრი შექმნა ალბათ საზოგადოებამ, ხო, რომელიც მუდმივად ინდიფერენტული იყო ამ პატარა ბიჭის მიმართ პრინციპში. აი თავის დედას არ უყვარდა პირველ რიგში, არ უნდა და მოკლა, მეგონა რომ მოკლა, მაგრამ არ მოკდა, იმიტომ რომ არ ყოდებოდა უკდავი იყო სანამ თვითონ არ მიაღწია ამას და აი ყველანაირი საშინელი განსაცდელი გამოიარა, იკვდებოდა, აკვდებოდა, მაგრამ კვდებოდა იქ სადაც დაიბადა. ხო, ისე სადაც დაიბადა. სასაფლაოზე ხუთაშორის იქვე ახლო მახლოში და ვისთანაც კი ქონდა შეხება თავის გამზრდელთან, შემდეგ ოსტატთან, აი ვისთანაც კი ქონია ურთიერთობა, ისინი ნელ-ნელა იხოცებოდნენ და ქრებოდნენ ისე რაღაცნაირად უკვალოდ. და საბოლოოდ თვითონ მოკვდა გაგლიჯეს იმ კლოშარებმა სასაფლაოს. ანუ რეალურად ციკს ყველაფერი ქონდა იმისთვის, რომ ბესტსელერი გამხდარიყო, მაგრამ ის რაც ანუ წარმოიდგინეთ მე-18 საუკუნის პარიზის სერიული მკვლელის სუნამოს თემა, ანუ აი ყველაფერი აქვს, მაგრამ ამის იქით იწერება რომანი, რომელიც რამდენი რეცენზიაც მოქვს წაკითხული, სულ სხვადასხვა რაღაცას წერენ. ერთი ამბობენ, რომ ეს არის პოსტმოდერნული კოლაჯი, მეორე ამბობს, რომ პირიქით ძველ მოდურად წერს, ანუ ვერთან ხმარდებიან. ფაქტია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რომანია ეს. მე როცა თავის დროზე ვმუშაობდი ამ ციგზე, უკვე კარგახანი გავიდა 2006 წელს გამოვიდა ციგნი. ძალიან ბევრი რამე მე თვითონ შევისწავლე და კიდევ კარგი დღევანდელ ტექნოლოგიები ძლევა მის საშუალებას შევდიოდი ინტერნეტში ვნახულობდი. თქვათ, აი ეს როგორ კეთდება ის უნამო ქალაქ გრასში, რომელიც არის ფრანგული უნამოების საყოველთაო ცნობილი უნამოების სამშობლო, სადაც იშვა ეს ყველაფერი, როგორ იღებენ მცენარეებისგან აი იმ სურნელს. ეს ყველაფერი მას იგრძნობა, რომ თან ისტორიკოსი როა და ყველაფერი იცის, აი მაშინდელი ცხოვრების შესახებ, ეს არის განმანათლებლობის ეპოქა, აი ერთ-ერთი მას რო ხდება, რომ თან აი ცდილობენ რაღაცა თითქოს მეცნიერებას შემატონ, თან ამავე დროს სასაცილოა. და აი ასე ბევრი რამ არის ის, რაც მკითხვის დროს უჩნდება მკითხველს ინტერესი ამ ნაწარმოების მიმართ. ასე რომ მე მგონი შეგვიძლია ჩვენს ტელემოყრებელს თამამად ვურჩიო, თუ ჯერ არ წაუკითხა. არ ჩანეთ ეს ცხოვრიცი თან რამდენი გაიყიდა საერთოდ. არა, სამწუხაროდ ეს არ მაქვს მონაცემები ამის შესახებ. მე მაქვს რა ძალიან კარგად, იმიტომ რომ რაღაც პერიოდი ყველა კითხულობდა და უზიარებდა ერთმანეთს შთაბეჭდილებებს და შესაბამისად სავარაუდოდ გაიყიდებოდა. მე მგონი თანხდებით რომ ჯერ წიგნს კითხულობ და შემდეგ ფილმს ნახულობთ, ხო? საერთოდ ნებისმიერ წიგნს შეეხება და ნებისმიერ ეკრანიზაციას, იმიტომ რომ როცა ადამიანი ფილმს უყურებს ჯერ ის შემდეგ იმ პერსონაჟებს იმ ამბავს ხედავს რეჟისორის თვალით და ჯობია ჯერ თვითონ წაიკითხოს, თვითონ შეიქმნას შთაბეჭდილება ამათომ ნაწარმოებზე და მე ნახოს ეკრანიზაცია და უკვე მე გაუჩნდეს რომ აი ეს სინამდვილეში ისეთია თუ არა, მე რომ წარმომედგინა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მოგხარდა გადასარევი რესპონდენტი. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რეკლამის დროა, დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში და გველოდეთ.